აზერბაიჯანის, რუსეთის და სომხეთის შემდეგ საქართველოში ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი ჩამოდის. მის ვიზიტს კითხვებით ელოდება პოლიტიკური და საექსპერტო წრეები. თბილისში ჩამოსვლამდე ირანელი დიპლომატი რუს კოლეგას ესაუბრა, რის შემდეგაც ლავროვი განცხადებას საქართველოს სახელითაც აკეთებს და ამბობს, რომ ირანი, თურქეთი და საქართველო დაინტერესებული არიან მთიანი ყარაბახის ეკონომიკის აღდგენით. კავკასიური პლატფორმის შექმნაზე გაკეთებული განცხადება უკვე გახდა ცოტა ხნის წინ სალომე ზურაბიშვილის მწვავე კრიტიკის მიზეზი. ირანელი დიპლომატი ვიზიტისას პრეზიდენტსაც ხვდება. ექსპერტები შიშობენ, რომ რუსეთი კავკასიის ექსეულში ეკაჩება საქართველოს, ამიტომ ხელისუფლებას განსაკუთრებული სიფრთხილე მართებს. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოში რუსეთსა და სომხეთში ვიზიტის შემდეგ ჩამოდის. მოსკოვში მოჰამედ ჯავად ზარიფი რუს კოლეგას შეხვდა. შეხვედრის შემდეგ კი სერგეი ლავროვმა თქვა, რომ რუსეთი მიესალმება საქართველოს, სომხეთისა და აზერბაიჯანის მისწრაფებას, რომ ირანის, თურქეთისა და რუსეთის მონაწილეობით კავკასიის რეგიონში ურთიერთობები ახალი რეალობის გათვალისწინებით დამყარდეს. დაინტერესებას, რომ რეგიონმა იცხოვროს მშვიდად, კეთილმეზობლურად და აყვავდეს. გამოხატავენ არამხოლოდ ჩამოთვლილი ქვეყნები, არამედ ირანიც, თურქეთიც და საქართველოც. საერთო ჯამში ისმის ინიციატივები, რომ სამი რესპუბლიკა კავკასიაში მეზობლების, რუსეთის, ირანის და თურქეთის მონაწილეობით მისწრაფოდეს ურთიერთობების დამყარებისკენ ახალი რეალობის გათვალისწინებით. რას შეიძლება გულისხმობდეს რუსეთის მიერ გაცხადებული ახალი რეალობა? ამაზე დისკუსია განსაკუთრებით მაშინ გააქტიურდა, რაც ყარაბახში შეიარაღებული კონფლიქტის შემდეგ კავკასიური პლატფორმის ჩამოყალიბების იდეა გაჩნდა. თურქეთის პრეზიდენტის იდეა ექვს ქვეყანას, აზერბაიჯანს, სომხეთს, თურქეთს, ირანს, რუსეთსა და საქართველოსაც გულისხმობს. რუსეთის მიერ ორკესტრირებული ფორმატი საქართველოსთვის წამგებიანია. ასე აფასებენ საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტები კავკასიური პლატფორმის შექმნის შესაძლებლობას. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ რეგიონში ძალთა გადანაწილების ფონზე საქართველოს ორიენტირი მკვეთრად უნდა აიღოს ნატოსა და ამერიკის ჩართულობაზე. ირანელი მინისტრის ვიზიტმა კი მაქსიმალურად გამჭვირვალედ უნდა ჩაიაროს. როდესაც ღიად განცხადებული პოზიციები აქვს მოსკოვს და ანკარას და თითქოს ჩუმად არის ირანი, თუმცა ძალიან კარგად ვიცით, რომ მას საკუთარი ამბიციები და მოლოდინები აქვს სამხრეთ კავკასიაში, სახიფათოა გასაიდუმლოებული მსგავსი გასაიდუმლოებული ვიზიტები. საქართველო ვერ ითამაშებს დახურულ კარს მიღმა დიპლომატიით რაღაცა გამრღვევის ფუნქციას შეასრულოს. საქართველო შეუძლია და უნდა განავითაროს ორმხრივი ურთიერთობა ყველა მეზობელ ქვეყანასთან, მაგრამ სტრატეგიული ვექტორი უნდა იყოს ჩვენი ინტეგრაცია შავი ზღვის უსაფრთხოების პლატფორმაზე, შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის პლატფორმაზე, რაც თავის მხრივ ნიშნავს უფრო მეტ ამერიკულ და ნატოს ყოფნას რეგიონში, რუსეთის მიერ ორკესტრირებულ ნებისმიერ ფორმატში მონაწილეობა, თან იქ სადაც არც ერთი სხვა მონაწილე სამხედრო დემოკრატია არ არის საქართველოს ინტერესებისთვის წამგებიანი. განიხილება თუ არა კავკასიური ექსეულის იდეა? ამაზე მკაფიო პასუხს ითხოვენ საგარეო საქმეთა სამინისტროსგან პოლიტიკური პარტიების წევრებიც, რომლებიც საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხებზე მუშაობენ. ამ ფორმატში გაწევრიანება საქართველოს მოახცევს საერთაშორისო იზოლაციაში, რუსულ ორბიტაზე და გამორიცხავს ფაქტობრივად ევროატლანტიკურ სივრცეში ჩვენს ინტეგრირებას. ამიტომ მოუწოდებს საგარეო საქმეთა სამინისტროს გამოსცეს ნათელი განმარტება, არის თუ არა ეს ბატონ ზარიფთან შეხვედრის ერთ-ერთი საკითხი და მეორე ისეთებს განიხილება თუ არა კავკასიურ ექსეულში საქართველოს გაწევრიანება. ექსეულის ფორმატი კიდევ ერთხელ ნიშნავს იმას, რომ ამ შემთხვევაში დასავლეთი იქნება კიდევ უფრო მეტად გარიყული რეგიონიდან და ის, რომ აქ თავარი წამყვანი ძალა არის რუსეთი, რომელსაც აქვს ქვეყნის 20% ოკუპირებული და რომელსაც აქვს თავისი ინტერესები, ამ შემთხვევაში ნამდვილად არ არის სახარბიელო საქართველოსთვის. ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ სხვადასხვა სამშვიდობო ფორმატის განვითარებით საქართველო დაინტერესებულია, თუმცა ოკუპანტ ქვეყანასთან ერთად საერთო პლატფორმაში არ ჩაერთვება. საქართველოს მზადყოფნაზე საუბარი შეუძლია და საუბრის უფლება აქვს საქართველოს. ჩვენი საგარეო პოლიტიკური კურსი და ვექტორი გაცხადებული გვაქვს საერთაშორისო კონტექსტში. თუ საკითხების განხილვა მოხდება, ეს აუცილებლად მოხდება ჩვენს პარტნიორებთან შეთანხმებით. საქართველო ვერანაირად ვერ იქნება ჩართული იმ სამშვიდობო პლატფორმაში, რომელშიც მონაწილეობს საქართველოს ტერიტორიების ოკუპანტი ქვეყანა. სანამ არ იქნება გადადგმული დეოკუპაციის კუთხით შესაბამისი ნაბიჯები, მსგავსი ინიციატივა ვერ იქნება პერსპექტიული.
თუმცა ხელისუფლება, კონკრეტულად კი პრეზიდენტი, ერთხელ უკვე გახდა მწვავე კრიტიკის საგანი კავკასიურ პლატფორმაზე გამოთქმული მოსაზრების გამო. სალომე ზურაბიშვილი მიესალმა ინიციატივას და თქვა, რომ საქართველო ამ საქმეში მეორე ხარისხოვანი ვერ იქნება. პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილმა ელჩმა გააკრიტიკა. იანკელისთვის ეს პოზიცია გაუგებარი იყო, როცა მისი თქმით რუსეთსა და ირანს რეგიონის საქმეებში ხმის უფლება ეძლევათ. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი პრეზიდენტს, პრემიერსა და საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს შეხვდება. შეხვედრები მედიის გარეშე ჩაივლის. ირანელი დიპლომატი უკვე იყო აზერბაიჯანში, სომხეთსა და რუსეთში. საქართველოდან კი თურქეთს ეწვევა.